Saturnis ertert patara bunebrivi tanamgzavris sigrmeshi txevadi tsqlis okeani agamoachines. Zi sistema sheizleba imaze tsqliani adglia vidre gvegona. Saturnis ertert bunebrivi tanamgzavris akhali analizebi miutiteps rom mazze sheizleba txevadi tsqlis okeane iqos. Ეს გახლავთ მიმასი, პატარა მთვარე დიდი კრატერით. Ახალი კვლევის მიხედვით უმნიშვნელო თავისებურ რხევას, რომელიც ასტრონომებმა ამ მთვარეზე დააფიქსირეს, შეიძლება შიდა თხევადი ოკეანე იწვევდეს. Თუ მართლაც ასეა, მიმასი მზის სისტემის იმ მთვარეთა რიგებს შეუერთდება, რომლებიც ზედაპირქვეშ წყლის ოკეანეებს მალავენ. Მათ შორის არის სატურნის კიდევ ერთი მთვარე ენცელადი და იუპიტერის თანამგზავრი ევროპა. Თუმცა მიმასი ამ შემთხვევაშიც კი ძლიერ განსხვავებული იქნება და კიდევ უფრო გააფართოვებს ჩვენს წარმოდგენას. ვინაიდან მიმასის ზედაპირი ძლიერ კრატერირებულია, ფიქრობდით, რომ ის უბრალო ყინულის ნაჭერია. Სხვა წყლიანი მთვარეები, მაგალითად ენცელადი და ევროპა, დაბზარულია და გეოლოგიური აქტივობის ნიშნები აქვს. Როგორც ჩანს, მიმასის ზედაპირი გვატყუებდა და ჩვენი ახალი ცოდნა მნიშვნელოვნად გააფართოვებს მზის სისტემაში მის მიღმა სიცოცხლისათვის პოტენციურად ხელსაყრელ სხეულთა განსაზღვრებას. აქ, დედამიწაზე, სიცოცხლე ძირითადად მზის სინათლეზეა დამოკიდებული, მაგრამ არსებობს რამდენიმე ესეთი ადგილიც, სადაც ორგანიზმების სრულ წყვდიათში ცოცხლობენ. Ერთ-ერთი ასეთი ადგილი ოკეანების ფსკერზეა, ჰიდროთერმული ღრმულების გარშემო, საიდანაც გამოიყოფა დედამიწის წიაღიდან ამოსული სითბო და საკვები ნივთიერებები. Იქ სიცოცხლე დამოკიდებულია არა ფოტოსინთეზზე, არამედ ქემოსინთეზზე, ანუ საკვებ ენერგიას ქიმიური რეაქციებიდან იღებენ. ეს საკითხი არამიწიერი სიცოცხლის ძებნისათვისაც რელევანტური გახდა მას შემდეგ, რაც აღმოჩნდა, რომ იუპიტერის მთვარე ევროპას და სატურნის მთვარე ენცელადს ყინულოვანი ზედაპირქვეშ თხევადი ოკეანეები აქვთ. ამ მთვარეებზე მიმდინარეობს გეოლოგიური აქტივობაც, რასაც მათი პლანეტების გრავიტაციის მიერ მათი გაჭიმვა და შეკუმშვა იწვევს. Ამ დროს საკმარისი სითბო გამომუშავდება, რათა ზედაპირქვეშ წყალი არ გაიყინოს. Თუმცა, როგორც ჩანს, მიმასი მთვარეთა ამ ჯგუფს არ მიეკუთვნება. Ის სატურნთან ახლოს არის და აქვს უფრო გაწერილი ელიფსური ორბიტა, ვიდრე ენცელადს, რაც იმას ნიშნავს, რომ ის უფრო ძლიერ უნდა იჭიმებოდეს და იკუმშებოდეს. Მაგრამ მისი აქტივობა ენცელადისაზე გაცილებით დაბალია. ამან მეცნიერებს აფიქრებინა, რომ მიმასი მყარი, გაყინული უნდა ყოფილიყო და შესაბამისად დეფორმირებისკენაც ნაკლებად მიდრეკილი. მაგრამ არასასიამოვნო პრობლემად რჩება რწევა, ანუ ფიზიკური რხევა, რაც სატურნის სისტემებში გაგზავნილმა ხომალდმა კასინიმ დააფიქსირა. მიმასი რომ მყარი ყოფილიყო, ის ასე არ დაირწეოდა. ამ თვარის რხევა მიუთითებდა, რომ მას ან განსხვავებული ბირთვი უნდა ჰქონოდა, ან თხევადი ოკეანე, რაღაც რაც ბირთვს ზედაპირთან მტკიცედ კავშირში უშლის ხელს და მის გარშემო ამოძრავებს. როდენს და მის ჯგუფს სურდათ გაერკვიათ თხევადი ოკეანის შესაძლებლობა, საჭირო იყო მთვარის წიაღიდან საკმარისი სითბოს წარმოქმნა და გაფანტვა, რათა მიმასის შიგნით წყალი თხევად მდგომარეობაში შენარჩუნებულიყო, მაგრამ ამავე დროს შენარჩუნებინა ძალიან სქელი, გაყინული გარსი. მოდელების უმეტესობის შემთხვევაში საჭირო იყო დაზუსტება, რათა ის მიგვეღო, რასაც ვაკვირდებოდით. ამჯერად გამოიკვეთა შიდა ოკეანის მტკიცებულება, რაც ყველაზე რეალური სცენარია ყინულის საფარის სტაბილურობისა და შემჩნეული რხევებისთვის. მათი მოდელების მიხედვით მიმასის ყინულოვანი გარსის სისქე 24-31 კილომეტრია, რომლის ქვეშაც ბრუნავს გლობალური ოკეანე. გამომდინარე იქიდან, რომ მიმასის დიამეტრი 396 კილომეტრია, ამ ზომის კვალობაზე ყინული ძლიერ სქელია. ენცელადის ყინულის გარსის სისქე 5-35 კილომეტრამდე მერყეობს, მაგრამ ამ მთვარის დიამეტრი 513 კილომეტრია. ჯგუფმა ასევე განსაზღვრა, რომ მიმასის ზედაპირზე სითბური დინება ძლიერ მგრძნობიარეა ნებისმიერი მოცემული რეგიონის ყინულის სისქისადმი. ამის პირდაპირი გაზომვა უკვე სამომავლო დაკვირვებათა საქმეა. Და ბოლოს, როგორც მოდელები მიუთითებს, გარდა თხევადი ოკეანისა, მიმას განსხვავებული ბირთვიც აქვს. ეს კი ეწინააღმდეგება მიმასის ევოლუციის წინა მოდელებს, რადგან თვარის ადრეულ დიფერენციაციას დღევანდელისგან ძლიერ განსხვავებული ორბიტა უნდა წარმოექმნა. შედეგად, მიმასი პოტენციურად ძლიერ საინტერესო სხეულია სამომავლო კვლევებისთვის. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი შედეგები მხარს უჭერს მიმასზე ამჟამად ოკეანის არსებობას, ძლიერ რთულია მისი ორბიტული და გეოლოგიური მახასიათებლების მორგება ჩვენს ამჟამინდელ წარმოდგენასთან და მის თერმულ ორბიტული ევოლუციის შესახებ. მიმასის გადასვლა ოკეანურ მთვარეთა კატეგორიაში მისი ფორმირების და ევოლუციის ეტალონურ მოდელს მოგვცემს. ეს კი უკეთეს წარმოდგენა შეგვიქმნის სატურნის რგოლებისა და საშუალო ზომის მთვარეების შესახებ, ისევე როგორც პოტენციურად სასიცოცხლო ოკეანურ მთვარეთა რაოდენობის შესახებ, განსაკუთრებით ურანთან.